15 იანვარს თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში გია ყანჩელის ყოველთვის კარგად ნაცნობი მუსიკის განსხვავებული ინტერპრეტაცია ჟღერდება. ქართველი კომპოზიტორის შემოქმედებას ადგილობრივ მუსიკოსებთან ერთად ლიტველი და ამერიკელი ჯაზმენები წარმოადგენენ. კონცერტის მონაწილეებსა და რეპერტუარზე რამდენიმე დღით ადრე ღონისძიების ორგანიზატორებმა პრესკონფერენციაზე ისაუბრეს. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, გია ყანჩელის შემოქმედების მსგავსი ჯაზ ინტერპრეტირება პირველ პრეცედენტს წარმოადგენს არა მარტო საქართველოში, არამედ მთელი მსოფლიოს მასშტაბით. სხვა ყანჩელი ასე ჰქვია პროექტს, რომელიც ფონდ ავტოგრაფის ინიციატივით ხორციელდება. კონცერტი 15 იანვარს საღამოს 20 საათზე დაიწყება. ეს იქნება ისეთი შესრულება, რომელიც ჯერ საქართველოში არ ყოფილა. შემსრულებლები არიან ჯაზ შემსრულებლები და მათ სპეციალურად გია ყანჩელის ცნობილი თემები დაამუშავეს ჯაზში და ქართველი მსმენელი გახდება უპრეცედენტო წარმოდგენის მომსწრე. როგორც კომპანია ბაბაბონის წარმომადგენელი ვარ ძალიან ბედნიერი, რომ ვიღებთ მონაწილეობას ამ ავტოგრაფის არაჩვეულებრივ პროექტში, რომ კიდევ ერთხელ გვაქვს შესაძლებლობა და უფლება, რომ ვიამაყოთ, გვერდში ვედგეთ და ხელი შევუწყოთ პირველ რიგში ქართველ შემოქმედებს აი ამ ახალ ინიციატივას და რაც მთავარია კიდევ ერთხელ გქონდეს საშუალება რომ ჩვენს მსმენელს მოვასმენოთ გენიალური გია ყანჩელის შემოქმედება, რომლის პოტენციალიც უშრეტია. გია ყანჩელთან ურთიერთობა ძალიან დიდი ამის წარმოადგენს, რადგან კომპოზიტორი, რომელიც ყოველთვის ახლის ძიებაშია, არის გენიალური, მას აქვს ბევრი შედევრი დაწერილი და ბუნებრივია, რომ შემოქმედებითი გამოძიება მას არასოდეს ღალატობს. იმიტომ ჩვენ ვუსურვებთ მისი წარმატებას ამ ახალ პროექტში. ეს იქნება მისი ნაწარმოებების სრულიად ახალი ჯაზური ინტერპრეტაცია.